საქართველო რომ ნატოს წევრობას იმსახურებს, ამას უკრაინის ელჩიც ამბობს. იგორ დოლგოვი საქართველო უკრაინის საერთო გამოწვევაზე, ოკუპაციაზე საუბრობს. ორ ქვეყანას შორის მრავალწლიანი პარტნიორობის და მჭიდრო ურთიერთობის ფონზე რამდენად არის სააკაშვილის ფაქტორი პრობლემა, დიპლომატმა დღეს ქართველ ჟურნალისტებთან ამ საკითხზეც ისაუბრა. შეხვედრას ნატა მახულაძე ესწრებოდა და ის პირდაპირ ეთერში გვერდება. Ოფიციალური კიევი პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილის ვიზიტის მოლოდინშია, როგორც გარიკვა. საქართველოს პრეზიდენტის ვიზიტი მარტში იყო დაგეგმილი, თუმცა პანდემიის გამო ის გადაიდო და იგორ დოლგოვი ამბობს, რომ საქართველოსა და უკრაინას მტკიცე პარტნიორული ურთიერთობა აქვს და ეს არის მთავარი ღირებულება. კითხვაზე, რამდენად ღირდა მიხეილ სააკაშვილის გამო გაურკვევლობები შეეტანათ პარტნიორულ ურთიერთობებში, იგორ დოლგოვი ამბობს, რომ ურთიერთობების გამტკიცება უმაღლეს დონეზე ხდება და არ უნდა დავუშვათ, რომ ის იყოს დამოკიდებული ერთი ადამიანზე. არ მინდა იყოს ისეთი შტაბეშტილება, რომ ვიღაც სიტუაცია სპეციალურად ან განგებძაბავს. საქართველო და უკრაინა არიან სტრატეგიული პარტნიორები. ეს პარტნიორობა არის მთავარი ღირებულება ორი ქვეყნის ურთიერთობაში, რომელიც კითხვის ნიშნის ქვეშ არასდროს დადგება. მე არ გამკვირვებია გამოკითხვის შედეგები, როდესაც ქართულმა ხალხმა მთავარ მეგობრად უკრაინა დაასახელა. ქართველი და უკრაინელი ხალხის ნება მისცემს მთავრობებს ბიძგს, რომ უფრო მჭიდროდ განვავითაროთ ურთიერთობები და ჩვენი მეგობრობა არ უნდა იყოს დამოკიდებული ერთი ადამიანის განცხადებებზე. არ ღირს ეს არ უნდა გავაკეთოთ. რომ არ იყოს შეზღუდვები ეპიდემიასთან დაკავშირებით, ჩვენ გვყოლებოდა მეტი უკრაინელი ტურისტი საქართველოში და გვექნებოდა ოფიციალური დელეგაციების ვიზიტები. ჩვენ ველით, როცა იქნება იმის პირობები, რომ საქართველოს პრეზიდენტის სალომე ზურაბიშვილის ვიზიტი, რომელიც მარტში იყო დაგეგმილი, განხორციელდება უკრაინაში. საქართველო და უკრაინა ფაქტობრივად ერთ პლატფორმაზე არიან. ნატოში გაწევრიანება ორივე ქვეყნის პრიორიტეტია, ვინაიდან ორივე ქვეყანას ყავს საერთო მტერი რუსეთი, რომელსაც ოკუპირებული აქვს როგორც საქართველოს, ასევე უკრაინის ტერიტორიები. უკრაინის ელჩი ამბობს, რომ აუცილებელია ერთიანი ძალისხმევა კრემლის წინააღმდეგ. იგორ დოლგოვს მიაჩნია, რომ საქართველომ უკვე დიდი ხანია მიაღწია იმ ნიშნულს, რომელიც ნატოში გაწევრიანებისთვისაა საჭირო. ჩვენ რუსულ აგრესიას ვებრძვით 6 წელია და რა თქმა უნდა ვისწრაფვით, რომ შევაჩეროთ საბრძოლო მოქმედებები და აღვადგინოთ ტერიტორიული მთლიანობა. ეს არის ის, რასაც საქართველო ებრძვის დიდი ხნის განმავლობაში. ესაა ჩვენ შორის მსგავსება. რუსეთის აგრესიამ გამოიწვია საერთაშორისო რეზონანსი. რუსეთის ფედერაციის ქმედებები არღვევს ყველა საერთაშორისო ნორმებს, შეთანხმებებს. ჩვენ უნდა გავაერთიანოთ ძალისხმევა რუსეთის წინააღმდეგ, არა მხოლოდ ორმა ქვეყანამ, არამედ გლობალურად საერთაშორისო საზოგადოებამ. საქართველო და უკრაინა მიისწრაფვის ნატოსკენ. უკრაინა დაბრკოლდა ყირიმის ოკუპაციის გამო, აღმოსავლეთ უკრაინაში ომის დაწყების გამო. საკითხი არ დგას ასე, რომ ნატოში ან ერთად, ან არა. ეს ნატოში კონსენსუსის საკითხია. დასკვნები, რომელსაც კონგრესმენები, ევროპელი ლიდერები და ნატოს ყოფილი გემდივნები აკეთებენ, რომ საქართველო მზად არის ნატოში წევრობისთვის, ჩვენ ამას მივესალმებით და მხარს უჭერთ. დარწმუნებული ვარ, რომ ახალი სამწუხარო გამოცდილების შემდეგ, რომელიც უკრაინულმა არმიამ ყირიმის ოკუპაციის შემდეგ მიიღო და ამანის უფრო ძლიერი გახადა, უკრაინა მზადაა ნატოში წევრობისთვის. პრინციპში ის მზად იყო 2008 წელსაც, როცა ბუქარესტის სამიტამდე უკრაინამ და საქართველომაც მაპზე გააკეთეს განაცხადი. რუსეთის ედგორ ჩარევაზე გაკეთდა დღეს ასევე აქცენტები ბელარუსში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით. დოლგოვი ამ ეტაპზე რაიმე პროგნოზს არ აკეთებს, თუმცა ამბობს, რომ მინსკში სამწუხარო რეალობაა. როგორც ცნობილია, ოფიციალურმა კიევმა ბელარუსიდან საკუთარი ელჩი გამოიწვია. ის რაც ხდება, მეგობარ, ბელარუსში სამწუხაროა. უკრაინა არ აღიარებს არჩევნების შედეგებს. აუცილებელია ბელარუსი ხალხის ნების გათვალისწინება. უკრაინასა და ბელარუს შორის დიპლომატიური კავშირებიც კი შეწყვეტილია მას შემდეგ, რაც ეგრეთ წოდებული ვაგნერელების განმოცემა არ მოხდა უკრაინული მხარისთვის. არსებობს დადასტურება, რომ მინსკის ახლოს დაკავებული ჯგუფიდან რუსული და უკრაინული პასპორტებით ნაწილი დონბასში უკრაინელების წინააღმდეგ იბრძოდა. მათი უკრაინისთვის გადმოცემა არ მოხდა, ამიტომ ოფიციალურმა კიევმა ელჩი გამოიწვია. საერთაშორისო თემატიკის გარდა დღეს საელჩოში გამართულ შეხვედრაზე საქართველოში მიმდინარე პროცესებზეც ვისაუბრეთ. იგორ დოლგოვს ვკითხეთ მომავალ საპარლამენტო არჩევნებზე. ელჩმა განმარტა, რომ საკმაოდ საინტერესო პერიოდი იქნება. თქვა, რომ ამ ეტაპზე გამჭვირვალობასთან დაკავშირებით რაიმე პრობლემა არ არსებობს ქვეყანაში და საელჩო აქტიურად აკვირდება პოლიტიკური სუბიექტების აქტიურობას და კონტაქტი აქვს როგორც მმართველ პარტიასთან, ასევე ოპოზიციასთან.